მოგესალმებით ჩემს მოგზალებულ YouTube არხზე გადავწყვიტე რომ ჩემი მანქანის ვიდეო გადავიღო სადაც ძირითადად Battlefield-ის gameplay მიდევს ხარისხზე ამბიცია არ მაქვს ტელეფონით ვიღებ Samsung S10i და ასე რომ წინასწარ ვიძახი რაც შეეხება მანქანას ეს არის BMW მე-3 სერია მე-5 თაობა E90 კონკრეტულად ეს არის რესტაილინგი 2011 წლის ოქტომბერშია გამოსული ეს მოდელი 328Xi ანუ 4 წამყვანი X-Drive-ია კონკრეტულად ეს ბენზინი ტიპტრონიკი ისე გამოიყურება საკმაოდ კარგ მდგომარეობაშია წელიწად-ნახევარია რაც მყავს ეს მანქანა და დეტალურად მოგიყვებით რა ვიცი ყველაფერს რაც ვიცი E90-ებზე მესამე E90-ია ეს რაც მყავს ორი არარესტაილინგი მყავდა და კარგად ვერკვევი ამ მანქანებში ზოგადად მანქანებში და მით უმეტეს BMW-ში რავი მერვე BMW-ია ეს უკვე ჩემთვის და ამდენი ხანი მანქანა არ მყოლია ერთი ცალი რომელიმე რა ანუ ამან რაღაც ძალიან შემაყვარა თავი და მოკლედ basic მოდელია ეს ახლა, ანუ არ არის სპორტ პაკეტი და მით უმეტეს არც M პაკეტი. ანუ არ აქვს ლინზიანი ფარები. საჭეც უბრალო საჭე მოყვება ამებს, პრასტოი ეგრეთ წოდებული. სავარძლებიც არ აქვს. სპორტ სავარძლები. და ნუ აბვესზე ახლა აღარ ვსაუბრობ რა, ანუ სტანდარტულია. არც M პაკეტი, არც სპორტ პაკეტი როგორც თქვი. დისკები ქარხნულია, Style 285-ია დისკები, 17-იანია. 4-ვე ერთი ზომაა, რა თქმა უნდა, ანუ X-Drive-ებს. ძირითადად ახლა M-ებს და M4-ებს და M5-ებს თუ არ ჩავთვლით, X-Drive-ებს ძირითადად 4-ვე საბურავი დისკი ერთი ზომა მოყვება. რის თქმა მინდა. კარგი. ნუ ვიზუალურად ესე გამოიყურება, ხა საკმაოდ კარგ მდგომარეობაშია. ექსტერიერი, ინტერიერიც და ტექნიკური ხარიც რავი პრობლემები არ აქვს. ბუზები დაგვესია ცოტა მოეწონათ. ძრავი არის 3 ლიტრიანი ძრავია ეს. 6 ცილინდრიანი ატმოსფერული. ჩაგახედებთ. მოდიჯერ ინტერიერს გაჩვენებთ, ანუ კონკრეტულად ეს არის ესე კომბინირებული. ესეთი აგურისფერი სალონი აქვს, სავარძლები და კარის აბივკები. ესე გამოიყურება, რავი, კარგ მდგომარეობაშია. საჭე მაქვს შეცვლილი. ეს არის X1-ის საჭე, ანუ E90-ის სპორტ პაკეტის საჭეს მირჩევნია ეს. ესე გამოიყურება. რავი, ძალიან კარგი ფორმა აქვს და ვიზუალურადაც მოწონს და ხელშიც კარგად ძის. ეს გაფორმებები რაც აქვს სალონში ზოგადად ინტერიერში მოუხდა რა ესეთი დეტალები აქვს ამ მანქანას. და ფერში კარგად დაჭდა და ძალიან მოწონს რა ვიცი ახლა. ხო, აქ გვაქვს ახლა X-Drive რახან არის დაღმარზე ჩასვლა გვაქვს. სავარძლების გათბობა გვაქვს, საჭის გათბობა გვაქვს. ნუ ახლა ელექტროკეცვადი სარკეები და მემორებიანი სავარძლები ახლა ეს რავი. ისეთი არაფერია მაგაში აღსანიშნავი. რავი, კარგად გამოიყურება ეს მანქანა. და რავი, უბლი მაქსიმალურად. ძრავს შეგახედებთ. ესე გამოიყურება. ანუ ეს არის 328-ში დევს მეორე გენერაციის N52 ძრავები, ანუ 2005 წელს ამერიკულ ვერსიებზე ვსაუბრობ ძირითადად და იაპონურს და ევროპულსაც შევეხები მე რამდენიმე სიტყვას ვიტყვი იმაზე. ანუ ეს არის ამერიკული 328 და არარესტისგან განსხვავებით, ანუ 325 და 330 მოდელებში არარესტაილინგებში რაც დევს
ვერცხლისფერსახურავიანი, ის არის პირველი გენერაციის N52. ასევე 328 ხდება RR-Stylingშიც. და კონკრეტულად ეს რახან X-Drive-ია, X-Drive-ებში დევს სულევი, ანუ ეს არის N51 B30A ზუსტად ძრავი. 230 ცხენის ძალა აქვს და 271 ნიუტონი. ეს მეორე გენერაციის ძრავები არის ჩემი აზრით, აი ერთ-ერთი საუკეთესო ძრავი, რაც BMW-ს გამოუშვია რა. ატმოსფერულია, 6 ცილინდრიანია inline-ი, 3-დან 0 კუბატურა, როგორც თქვი. და რავი, ძალიან კაი ძრავებია რა, ანუ ბენზინი და ზეთი კარგი და რავი, აი ისეთი სერვისული და ცვეთადი ნაწილი რამე ისეთი არ ახასიათებს ამას რა, რომ ცეპის სერვისი და ინჟექტორების პრობლემა როგორც ვთქვათ F30-ებში ხდება და N55 და N20 და N26 ძრავებში ხდება. ამ ძრავებს რავი არ აქვს რა ეგეთი მაღალი წევის ნასოსის პრობლემები და ასე შემდეგ მოკლედ რა. მინუსი ახლა ამ მანქანას რაც აქვს ისეთი თქვათ და ძვირიანი წყლის ელექტროპომპა ეგრეთ წოდებული, რომელიც აი გაყენია დაბლა. ამ შემთხვევაში ამ მანქანას ამერიკიდან ჩამოყვა, პიერბურგის აყენია ორიგინალი. პომპები ღირს დაახლოებით 1000 ლარზე მეტი ღირს მიშიმოტო, პიერბურგი, ფები, კონტინენტალი რო იყიდო დაახლოებით, რო გამოიწერო თერმოსტატიანად $300 ღირს. ეს აქვს ამ მანქანებს რავი ცოტა ისეთი რა, ძვირადღირებული და ფუჭებადი თქვა, რაც ძალიან სენსიტიურია. სხვა რა მინდოდა, აი ეს კაპოტის აბივკა, რავი, ძირითადად არ უყენიათ, არ ეყენა ამასაც და მე დაუყენე, რომ ძალიან იცავს სიმხურვალისგან კაპოტს. და გირჩევთ რა ვიცი ყველას რომ დააყენოთ ნებისმიერ მანქანაზე. სხვა რა შემიძლია ვთქვა მინუსი ახლა ამ მანქანა. მინუსი არ არის იგი ახლა უბრალოდ სერვისული. ხაზია მაგას გაუსვი ხაზი, ანუ ხო AGM აკუმულატორები აქვთ კიდე ამ მოდელებს, ანუ ელექტროპომპიანებს ამათ. ყველას AGM აკუმულატორი უნდა ეყენოს რა. და არა მარტო მაგიტო იქ საჭის გათბობა, სავარძლების გათბობა და სასურველია AGM ეყენოს. კონკრეტულად ამას ამერიკიდან ჩამოყვა და არის ორიგინალი, რავი, ეჭვი მაქვს ქარხნულია, დაჟე BMW-ს ლოგო აქვს ზედ რა დაჟე. სხვა ტექნიკურ მახასიათებლებზე რა გითხრათ? ხო, კიდე როგორც ყველა BMW-ს ეგრეთ წოდებული კარტერის პრაკლატკას ზეთი გაზდის ხოლმე დაახლოებით 100,000 კილომეტრის მერე. ამასაც გაზდიოდა და შევცვალე. საკმაოდ შრომატევადია მოდელზე, ანუ X-Drive-ზე მით უმეტეს, იმიტომ რომ წინ ძალიან ბევრი რამე დასაშლელია სულ. და რავი, ზეთი არ გაზდის ვაფშე არ საიდან. ეგ ახასიათებს არა მარტო კარტერიდან. ანუ ხლა ამას გარბენი აქვს 163,000 კილომეტრი. დაბალი გარბენი აქვს სხვათა შორის. აი ზეთის ფილტრის კორპუსიდან აი ეკიცის გაჟონვა. ასევე აქ აქვს მიკი მაუსს ეძახიან. წყალი სადაც მოძრაობს რა ცირკულაციას ახდენს და აქედან იცის გაჟონვა წყალმა უკვე და მიკი მაუსაც ეგ არაა პრობლემა რავი. ალუმინი ყენდება მეც მაგ საბარგულში და ჟესათად არიგო წინასწარ ნაკეთი. და ეგრეთ წოდებული კრიშკის პრაკლატკიდან, ანუ შუა სადებიდან იცის ზეთის ჟონვა. კონკრეტულად ამ ჩემ მანქანას აღნიშნული ადგილებიდან ზეთი არ გაზდის, ანუ მარტო კარტერი შუა სადებიდან გაზდიოდა ზეთი და ეგეც შევცვალე იანვარში ზეთთან ერთად ბარემ შევცვალე დავაყენე და всё რა, რავი, იდეალურ მდგომარეობაშია, რასაც ქვია და ძალიან ასიამოვნები რა მანქანით, რავი, რაც დავდივარ წელიწად ნახევრია მყავს. ამ მოდელებში, ანუ RR-ში, ამერიკულ ვერსიებში არის 325 და 330 კიდე როგორც თქვი ვერცხლისფერი ძრავით. და ასევე 328 არის. 335-ებიც არის, რა თქმა უნდა, რომელიც უკვე N54-ია turbo. Restyling-ში უკვე ხდება 328 მოდელი და 335-ები. 335, N54 და N55 ძრავით. კიდე ხო ერთი დეტალი, ზოგადად ანუ ამ ძრავებზე 325, 328-ები, 30-ებზეც და ამ N52-ებზე ხშირია ისეთი პრობლემა, ეგრეთ წოდებული პადმატორნი, აი რომელიც აქ აყენია,
პადმატორნი არის ალუმინის ლაპით დამაგრებული ძრავის ბლოკზე. და 4 ბოლტით არის, ალუმინის 4 ბოლტით არის დამაგრებული და ეგენი ტყდება ხოლმე რატომღაც რაღაც გარკვეული გარბენის მერე ექსპლუატაციაში. მე შემთხვევით აღმოვაჩინე და ჩემს მანქანას 2 ბოლტი ქონდა, ეგ ერთი მოტეხილი იყო და ჩარჩენილი იყო რეზბა ბლოკში და მეორე საერთოდ არ ეყენა. შემთხვევით აღმოვაჩინე ქვევიდან ვათვალიერებდი მანქანას და მე ზირითადად რა ვიცდილობ რომ ყველაფერი ჩემი ხელით ვაკეთო. და გამომდის კიდეც და ეგრე ჯობია მოკლედ. უფრო ხარისხიანი და კარგად ვაკეთებ. ვიდრე ახლა ვიღაცას მიუყვანო რა. თუ რაღაცა ისეც ვერ ვაკეთებ ჩემი ძალებით, მაგ შემთხვევაში მივყავს ხოლმე ვინმესთან სადაც თქვა პადიომნიკი მჭირდება ეგრეთ წოდებული. თორე ავიამაზე ვცდილობ ყველაფერი მე თვითონ გავაკეთებ თუ იმით შესაძლებელია ხოლმე. ზოგადად რო იციან რომ აი BMW, რავი, პრობლემურია და ასე შემდეგ დამოკიდებულია ჩემი აზრით აი ვის ყავს რა, ანუ ვისგან იყიდი, როგორ უვლი და ასე შემდეგ რა, ანუ მაღალი კლასის ავტომობილები ყველა სერვისულია და არ არის ახლა Honda Fit-ისნაირი იაფი შესანახი რა, ახლა Audi, Mercedes, BMW, ну Porsche და ასე შემდეგ რა, ანუ რა თქმა უნდა ახლა მათი შენახვა უფრო გაცილებით ძვირი ღირს ვიდრე აი Corolla და Honda Fit და რაღაცეები რა მოკლედ. აი ძალიან კარგი მანქანაა ეს, აი ხო, ყველაზე დიდი მინუსი ამ მანქანას ჩემი აზრით რაც აქვს ახლა ვიტყვი ეს არის საწვავის მოხმარება, აუ გაივზო ბუზებით. გაივზო. თბილისში როგორი ტრაფიკიც არის მოგიხსენებათ. თბილისში ეს მანქანა მიწვავს 17-18 litrას. 4-ვე წამყვანია, ანუ X-Drive-ია და 2-3 litrით მეტ წვავს ვიდრე უკანა წამყვანი, ანუ მყოლია უკანა წამყვანები და 15 litrა იმათ უნდა. ეს წვავს 17-18 litrას რა. Suzuki-ც არ არის თან ახლა 1635 კილოა ეს მანქანა. X-Drive რო არის უფრო მეტი დეტალები უყენია და მაგის ხარჯზეც უფრო მძიმეა ვიდრე უკანა წამყვანი. ეხლა გაჩვენებთ ანუ მაგდანს რო წვავს ახლა ჩემი საშუალო სიჩქარე საათში რა არის თბილისში, მაგასაც განახებთ. გარბენი ანუ 163,433 კილომეტრი აქვს ახლა. მოდი დავქოქავ ახლა და ძრავის ხმასაც გაჩვენებთ. ну ახლა წერია 17 ლიტრა ნახევარი. გადავრთავ ტრიპს გაჩვენებთ. 18.5 კილომეტრს გავდივარ საათში. ხო წარმოიდგენიათ ანუ რა საშინელი მდგომარეობაში დავდივარ. ტრასაზე 8 litrს წვავს. ანუ აი ორჯერ ნაკლებს წვავს დაჟე მეტ ტრასაზე. მოკლედ ეგრეა ეგ. ვარიმ დაქოქილი როა. რა ვიცი, ძრავის ხმასაც მოგასმენინებთ. რა ვიცი, აი მართლა საათივით მუშაობს ეს მანქანა. წელიწად ნახევრის განმავლობაში აი გაფუჭებით რამე არ გამფუჭებია რო თქვა რა. აი ჩეკი არა უთია მანქანას. რაღაცეები შეუცვალე, მაგრამ ესეთი გეგმიური სერვისი როგორც თქვი, ანუ პრაკლატკა კარტერის, თქვა ეს უყიდე, საჭე შეუცვალე, ამორტიზატორის ჩაშკები შეუცვალე, ერთი რეზინა გახეული იყო პატარაზე ძალიან და რატომღაც რავი შეუცვალე, ანუ რაღაც კატასტროფულად გაფუჭებული არ იყო. რო არ შემეცვალა, არაფერი პრობლემა არ იყო, მაგრამ რავი, მინდოდა და შევცვალე, სვაგის ჩაშკები დავაყენე. ну იდე შეიძლება თქვა მანქანაზე. სამწუხაროდ ახლა ტარების ვიდეოს ვერ გადავიღებ, იმიტომ რომ ტელეფონით ვიღებ და მარტო ვარ თან და უფრო ესე ტექნიკური მახასიათებლებიც განხილვაა და ну ვიზუალურად საბარგულში ჩავიხედოთ რაღაცები. წყვი აქ პარკები მიფენია რა დავსვარო ხოლმე. აქ მიდევს ინსტრუმენტების ნაბორი, სალონის დასაშლელი, დომკრატი და 1000 ხელსაწყო რო რაღაცა დაგჭირდეს, ჯვარი წერია. ყველაფერი თან მაქვს რა, მით უმეტეს სახში რა ყველაფერს ვაკეთებ. აქ აკუმულატორი დევს ჩვენი AGM-ი. ისე გამოიყურება რა, რესტაილინგი უფრო მოწოს ვიდრე არა რესტაილინგი.
მით უმეტეს უკან ამხარე მომწონს ძალიან რა მანქანის ეს ფარები და სტოპები სხვანაირად რო აქვს LED განათება აქვს უკან ესე ამბავი მოკლედ კიდე რა ვიცი სხვა მინდოდა ახლა ამ ესეთი მნიშვნელოვანი არ მინდა რომ გამომჩეს ეს მასაც ვაპირებდი ფარებიც გაკეთებული მაქვს და კარგად გამოიყურება დისკების შეცვლა ვფიქრობ და სტაილა 62-ის დაყენება მინდა არ არის სტაილინგ 330-ებს და 335-ებს მოყვება რატომღაც ძალიან მომწონს ეს დისკები და უხდება ამ მოდელს და ჯერჯერობით რა ვიცი არ შემიცვლია და ისევ ეგრეა. ასევე სავარძლების შეცვლა მინდოდა, სპორტ პაკეტის დაყენება მინდოდა. იცით როგორც გამოიყურება ეს რომ გამოსდის. ვანაირად ხარ შეგნით უფრო რა კომფორტულად. საჭე ძალიან მაწუხებდა და საჭე ეგრევე პირველი შევცვალე. ვისურვებდი რომ თეთრი ჭერის მაგვირა ჩავიჭერი იყოს ასევე. და ნუ ეს რა ისა აქვს, აი სპორტ პაკეტი თუ არ არის ან 335 ან M პაკეტი, აი თეთრი ჭერია რა, ანუ მარტო ფერშია განსხვავება და მასალა ხო იგივეა, გააკეთე რა თეთრი რა, მაგრამ უნდა გაგძნობინო რომ 328-ა და basic მოდელი თან რა. ყველა ფერში მოკლედ. სხვა რა მინდოდა მე თქვა. მაგ მემორები აქვს რა თქმა უნდა. რავი, მუშაობს იდეალურად. აი შუქიშანზე რომ გავჩერდები, ვაფშე აი წიფელზე რო დგავარ, სალონში რო ხარ, ვაფშე ვერ მიხვდები რომ დაქოქილია თუ არა რა მანქანა რა. ძალიან კარგ მდგომარეობაშია. სხვა ნუ ფილტრი ჰაერის, კაიდენის ფილტრი მიყენია ახლა. ეს გვაქვს მეორადი აირების პომპა გვაქვს აქ. სულევის ძრავებს უყენია. სულევი არის super ultra low emission vehicle, ანუ ამერიკაში გამოდიოდა 3 შტატისთვის ამ ძრავით რა. და X-Drive-ში ყველგან სულევი დევს თან, ზოგადად რასაც უყურებ მე. E90-ში. E51 B30A, ეს არის ამ ძრავის კოდი. იგივე მეორე გენერაციის E92-ია. უბრალოდ კატალიზატორი აქვს ამას 4 უფრო მეტი. საწვავის აუზის სხვანაირი აქვს, ანუ და კიდე ესე წვის სისტემაშია განსხვავება რა. კიდე ხო იაპონურები გვხდება ძირითადად 323 მოდელები და ასევე 335-ებიც, მაგრამ იშვიათად. ევროპული ძირითადად 1.318, 1.8 და 2.0-ები და ასე შემდეგ რა. კუპეში საერთოდ კუპე ალბათ რავი თბილისში თუ დაკვირვებული ხართ კუპე 330 არ არსებობს რავი ერთი იყიდებოდა მახსოვს მაი ავტოზე 3 წლის წინ კუპე გამოვიდა 2007 წელს და 2007 წელს უკვე მეორე გენერაციის E92 ძრავი რო არსებობდა ჩადეს ეგრევე ეს ანუ ამერიკული კუპე არის ან 328 ან 335 335 AIS კიდე რომელიც ძალიან მაგარი მანქანაა და მაგრად მევასება E94 ძრავით და ნუ M3 ახლა მაგაზე ავალაპარაკობ. ხო და 330 კუპე ის არის ევროპული თუ სადმე დაინახავთ რომელშიც დევს E53 ძრავი რომელსაც აქვს 272 ცხენის ძალა და E53 ძრავი ამერიკის ბაზრისთვის არ არსებობდა ანუ მარტო ევროპაშია ის ჩავაქრობ მოკლედ ესია რა სხვა რა მგონი ყველაფერი თქვი ის ხმაც მინდოდა რა ძალიან გემრიელი მანქანაა მართლა იქ მაყოფილი ვარ წელიწად ნახევარი მანქანა არ გამიჩერებია და ეს ძალიან შემიყვარდა ფერიც მოწონს სხვათა შორის თეთრი ფერი ძალიან მოწონს ხდება დღეს გავარეცხე აი ხანი არ გამირეცხავს და ეღირსა და ცოტა ახლა გამოვატარე აქეთ მინდორში ცოტა გაისვარა საქონლის ფუნებში მოკლედ ეგრეა რა მგონი რა ყველაფერი თქვი ის ხმაც მინდოდა და
დავასრულებ მაშინ ვიდეოს. ხო და კიდე ბოლო ესეთი გადახვევა. ეხლა მოვდიოდი და ეხლა ბოთლებზე აღარა ლაპარაკი, ბოთლები ხო საქართველოს ავიზიტო ბარათია, დაყრელია ესე ბუნებაში და რა ვიცი ხალხო, აი ვინც ამას აკეთებთ რა, იმ ნაგავს რო ყრით, სამშენებლო ნაგავს, იმენა ვანა ტუალეტი ყრია მთლიანად და ნუ არ ვიცი რა, რა გაქვთ გონებაში, რა ხალხი ხართ საერთოდ არ ვიცი, აი რაც ახართ იცით, 300 ხართ ეგეთი ხალხი, ვინც ნაგავს ყრით ამ ქვეყანაში რა. არა მარტო ამ ქვეყანაში, რავი, აქ კი არა ჩინოში და ინდოეთში არ დავყრი, აი 300 ხართ, ხო იცით რაც ხართ? იცით კი ის მზე. აი ის ხართ ყველანი რა. ვინც არ უფრთხილდებით და აი ბოთლებს და იმას იზვრით, რავი, სადაც გაიხედა ყველაფერის ნავიზე ბოთლები ყრიან, ნუ არ ვიცი რა. როგორც ქვეყანაც გინდათ ისეთი გაქვთ რა. აი ეგ არის, აი. კარგი, დავასრულებ ახლა ჩემ ვიდეოს და აბა წარმატებები და კარგად.